მე დროშა რო ნახე გავჩერდი, იმიტომ რომ სამეგრელოში კი არ გამკურვებია დროშა, მაგრამ მიზანი ხო? მიზანი თავად არის. როგორ ახაც მოვიყევით? რა ხდება რეგიონში? ჩემს ლაქს უყურე დღეს გაკეთებულს ევროკავშირის ფერში. მიხარით რატომ გაქვთ ევროკავშირის დროშა ვეზოში? რატომ მაქვს და დიდი იმედები მაქვს რომ ვიქნებით ბოლოს და ბოლოს ჩვენს ადგილას, სადაც უნდა ვიყოთ, თუ ვინმე ევროპელი არის, ხო ვარ ჩვენ ევროპელები? ან ტყუილების ხმა დიდი პრობლემა რომ სულ გატყუებენ, შეკვირდებიან, არ გიკეთებენ, არ გიკეთებენ. აი ესა ყველაზე დიდი პრობლემა ტყუილს რომ გეტყვიან. ბევრი იყო ესეთი. თავიდან მომდე ტყუილი არა ამათი ყველაფერი 12 წლის განმავლობაში. მითხარით რა პრობლემები გაქვთ სოფელში? შეიძლება კარგად ხართ და არც გაქვთ არაფერი პრობლემა. ჩემი ქვეყანა უბედურია და მე ბედნიერი როგორ ვიქნები? არ ვინ უნდა იყოს ბედნიერი? დაღუპულია საქართველო. რა დაგვემართა, რა ჯანდაბა დაგვემართა, ვომობდით, ჩრომობდით, მომიყვანე დაგანდე და აღლა იღუმება საქართველო. ადამი ბურთხებია ბოდიში და იმ ხელბაზი საქართველოს დაგარდის ფასად. რა შემჭirdება? ან კარტოფილზე რო იყიდებიან, ან ხახზე და იმაზე სამარცხინო გავხდით. ყოველ მეორე შიმშილობს, ყოველ მეორე სანაც სამსახური და რა პრობლემა არ არის? ელემენტარული რო იარსებს ადამიანმა, არაფერი არ გვაქვს. რა გვაქვს? და ასე ვიქნებით კიდე ამ ხელისუფლებას თუ აღიჩერთ. ძალიან ბევრი მუშევარია, ასევე ქვეყანა მითარდება არასწორი მიმართულებით, ინიშნავს ხოდრო ევროპისკენ წავიდეთ, სამწუხაროდ მივდივართ რუსეთში. და ეს უნდა შეიცვალოს აუცილებლად. ყველაფერი პრობლემა გადავდოთ, მხოლოდ ორი და მშვიდობა. მეტი არაფერი. რა ჭირს ყველაზე მეტად აი თქვენთან? ჩვენთან რა ჭირს, რა ვიცი? თუ იმუშავებ შვილო, თუ იმუშავებ ყველა ფერი გეკნება. ხანდელ დროში რო ცხოვრობ ის ახალგაზრდა მეწოდება და ყველა მეწოდება. მე რაც 60 წლის გავხდი და ჩემთვის სულ ერთი ან არა ბავშვები მეწოდება ძაან. ხო ხედა ყველა გარდაცა სოფელში არ ყავთ შარმლიანები. ყველა იმ გადაიკარგა რა უნდა ქნას აქ სოფელში არაფერი არ არსებობს. თქვენ რა გეჭირთ ყველაზე მეტად აი თქვენთან სოფელში რა ჭირს? რა გწუძა ყველას ბიჭის ყველა უღობა უხლობა და უშევრობა გიჭი საფული არ არის ყველაფერი იმატებ ყოველდღე წავს კაცი შვილი არ დარჩენელა წავიდე სანს მარგარეთში. მე არსად არ გინდა წასვლა, აქ გინდა რომ იმუშავე ჩემ შვილებთან. 400-500 ლარი არ დაფხაჩო? ახალგაზრდები? ახალგაზრდები გარბიანი შეუძლია. ისაცება. ახალგაზრდებო გამარჯობა. როგორ ხართ? ირაკლი, შეიძლება ეთქოთ რაღაცე? მაინტერესებს პირველ რიგში თუ აპირებთ არჩევნებში მონაწილეობას მიღებას. აა, რა თქმა უნდა, ეს ჩვენ ქვეყნის აუცილებელია. ქვეყნიდან მოსახლეობა წასულია, დაცარიულებულია სახლები. ხალხს სამსახური არ აქვს, ფიზიკურად სტუდენტი ვარ, მესამე კურსის სტუდენტი ვარ და ზუგდიდში არ მოინახება სამსახური. ყველა ასე მეტად ემიგრანტია ყოველი მეორე. მოდით და დაუყვეთ ახლა მე ბისმიერ. იტყვის თავის გაჭირვებას. მაგრამ ეშინია ხალხს ეგ არის. აშინებენ და ეშინია. მეც რო შემეცვოს ჯანმრთელობა რომ კონდეს იმის რო წავიდე წავა. იმიტომ რომ აქ მინიმუმია ხალხს. მარტო პულს ვერ იყიდი ფორეს ხვაზე, ლაპარაკი ზედმეტი. საქართველოს დაცარიელ და საქართველოს შემოშევრება აქ რა ამბავია, თქვენ ყველას მოგეხსენებათ ეს, მაგრამ უკეთესი ხელისუფლება გვინდა. ვინც მოვიდეს ჩვენს სამშობლო ჩვენს საქართველოს და დააბრუნებს იმდენ ემიგრაციაში მყოფ ადამიანებს, რომლებიც წვალობენ იქან, აი ისინი იქ ხალისობენ და მკაცრეებში არიან, არ არიან მკაცრეებში. წინსვლა არ არის, არაფერი არ არის. ევროპაში თუ შეუძლია მუშაობა, აქ არ შეუძლია, მაგრამ არ არის მაგის სიტუაცია და დრო. ხელი შეწყობა არა. ის უნდა მოუხადოთ ბოდიში და რატო? ჩვენი ახალგაზრდები რო დაიხოცა, მაგიტო? ნებისმიერი ბოდიში არ მოვიხდი, ნებისმიერი იდიოტი არიყო და ყველას საქართველოს მოუწოდებ, რომ დრო აქვს მოვიდეს ხალხი და არჩევანი გააკეთოს სწორი. თორე ასე მონურად ვიქნებით მთელი ცხოვრება. უნდა იფიქრონ მომავალზე, უნდა იფიქრონ ახალგაზრდობაზე, ბავშვებზე და არაგუსის მონობაზე. პრაებს ჩვენ ბოდიში არ მოვხდით. რუსეთს რომ მომალე, რომელსაც ჩემი ქვეყნის 20% აქვს ოკუპირებული, რომელსაც ჩემი მეგობრების მამები არ ვიცი, განადგურა მთელი ოჯახები, ქართველი ოჯახები განადგურა. ასეთ ადამიანს მე ბოდიში არ მოვხდი. საიდან ხარ? აზერბაიჯანიდან. იქ იომე 14 წელს ვარ, მე
Viața aș vrea să mi-e frămigă, nu viață. Dacă e de poviși, mă ucade, ori mă ucnele.